გამომშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და ეთერში ჩვენი წინა საახალწო გადაცემა არის 2020 თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი საღამოს სილამაზე. დღეს შენი ხმა უკვე ის მიზგია, ესე იგი. მე რატო არ მესმის? რატომ დამასწარი? ჯერ მოდი წარგადგინო ჩვენი მსვენელის წინაშე, ანუ არ გესმის ხო? ეხლა ხო გესმის? აბასა. ეხლა უნდა ისმოდეს წესით კარგად, მაგრამ ჯერ ყურსას მე უნდა გაიკეთო და შემდეგ ხო, კარგია. ესე იგი, გია სურამელაშვილი გვესტუმრა, უყვარს მას, როცა ვაცხადებთ ხოლმე, რომ ქალაქური სიმღერების უბადლო შემსრულებელია და პრინციპში დავამატებდი მე იმასაც, რომ ყველა თაობისთვის საყვარელი მომღერალია, იმიტომ რომ ყველა ასაკის ადამიანს მე ვფიქრობ უყვარს მის სიმღერები, თუ არ უყვარს, იცის მაინც ვინ არის გია და ერთ-ერთი სიმღერა მაინც თუ არ უყვარს. ხო, თაკო, თუ არ უყვარს დაჯდეს და მაწონილი ჭამოს. მაწონი გიყვარს? კარგი, ესე იგი გია როგორ და შოიდან მიყუროს რა. როგორ განწყობაზე ხარ? Ну, ყოველას ვერ ვეყარებით, მოდი ამაზე შევთანხმდეთ. შეუძლებელია და პრინციპში არც არის კარგი, რომ ყოველას უყვარდეთ, ალბათ დამეთახმები. მოგესალმებით, მოგესალმებით, ჩემო უსაყვარლესო. და გიასთან ერთად მსურს ასევე წარმოგიდგინოთ ჯიმი მაკაცარია, რომელიც დღეს გვესტუმრა. იქნებ ჯერ მივესალმო ადამიანებს. და მიესალმე, კი ბატონო, მაგრამ მეორე სტუმარიც ხომ უნდა წარმოვადგინო, თუ ხერხულია. მიესალმე. მოგესალმებით, ჩემო უთქმელოსო ხალხო. კაი ხანი არ მოვსულვარ. ხო და რა ვიცი, ძალიან თბილად მოვედი, თუ ამას თბილი ქვია. მაგრამ მაგ ყოველთვის თბილად მოვდივარ. ჩემს უახლოვეს მეგობართან და ძმაკაცთან ერთად, ჯიმი მაკაცარიასთან და ეხა ჯიმის მიესალმეთ, კაი. მოგესალმებით, სამერეკო. ცოტა ხმა ამაღლავით საუბრად. მოგესალმებით ყველას, გილოცავთ დამდეგ 2020 წელს და საუკეთესო სურვილებით. გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა. მე ძალიან მიხარია ის, რომ დღეს გია ახალი სიმღერით გვესტუმრა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დავაპრემიერებთ, ესე იგი, გადაცემის განმავლობაში, ნუ გადაცემის ბოლოს პრინციპში, თუმცა მანამდე გია მე მინდა ერთად შევაჯამოთ 2019 წელი, როგორი იყო შენთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებ, ჩვენი გადაცემა არის წინა საახალწო, შესაბამისად ვსაუბრობთ ახალ წელზე, გასულ წელზე, რომელსაც ერთად ვაცილებთ და 2020 წელზე, რომელსაც ერთად შევხვდებით. როგორი იყო შენთვის პირადად 2019 წელი? ხო, ნუ ნაყოფიერი, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი. მე მიყვარს ძალიან ბევრი წუწუნი, მაგრამ ვერ ვიწუწუნებ. კარგი იყო, სახლე ვიყიდე. მაგრამ მანქანა გავყიდე. სახლი ხომ შეიძლება რა თავარია. ხო, კიდე რა, უამრავი გასტროლები და ვერ ხვდები, თაკო, მიხვდი ხო ჩემი ნევროზი რატოა, რომ ახალი ჩამოფრენილი ვარ. აი არ ბელგიიდან ნერვოზი გაქნამდე, ვერ მიხვდი საერთოდ, აი ვერ მიხვდი საერთოდ. იმიტომ რომ შენ ჩემი უსაყვალესი მეგობარი ხარ და შენ აი ხუთი თითივით მიცნობ და იმიტომ. ხო, ახალი ჩამოფრენილი ვარ ძალიან დიდი ემოციებით. რა გააკეთე ხო? ვაი. თაკო მოკლა. ხო და აი დამშვიდებული რაღაცა ერთი დღე მქონდა, ორი დღე მქონდა ნევროზული, იმიტომ ამდენი ვიფრინე. მაგარი ამბები მქონდა ბელგიაში. და კიდევ ერთი ქვეყანა დავიპყარი და უღრმესი მადლობა და მე კიდე არ ვიცოდი ამ დონეზე თუ ადამიანებს უყვარვარ. მოკლედ ესე იგი, მე როგორც მივხვდი, ანუ 2019 წელი მით გამოირჩეოდა, რომ შეიძინე სახლი, მიუხედავად იმისა, რომ გაყიდე მანქანა და რა თქმა უნდა, გასვლით. არა, გავყიდე, იმიტომ რომ სხვა უნდა მიყიდონ. სხვა უნდა მიყიდონ. Ну, импульс მოიხმარ თავისთავად, ხო და რა შეეხება კონცერტების მხრივ, ანუ ბევრი საკუთ გასვლითი კონცერტი ქონდა. კი, ნაყოფიერი იყო მთელი წელი. მარინა კაშიას უღრმესი მადლობა. ჩემს მენეჯერს დღეს არ მახლავს, მაგრამ მეორე მენეჯერი აგერ ჯიმი აქ. უამრავი კონცერტები, უამრავი ყველაფერი და რა ვიცი, მე აი ამ ყველაფერს ჩემს კოლეგებს უსურვებ ყველას, იმიტომ რომ როცა ხარ ძალიან მოთხოვნადი, ძალიან ბედნიერებაა და უბრალოდ ძალიან ვიღლები ხოლმე და
ესე კარგად დავღლელიყავით ყველა ჩვენი მომღერლები, როგორც მე ვიღლები ხომი ამდენი კონცერტზე. მოგლედ ესე იგი დადებითად აფასებ 2015 წელს, ნორმალური წელი იყო ესე. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი წელი იყო, კარგი. კარგი. კარგი იყო, თან კიდე 50 წლის გავხდით აქ. 50 წლის იუბილეს გილოცავ. მადლობა. არაფრის, ხო და მოდი გავაჟღეროთ ერთ-ერთი სიმღერა შენი რეპერტუარიდან. არ ვიცი, მოდი ერთ-ერთი შევა. სიმღერა ძალიან მაგარი სერიოზული ის გააფრინა ხახმა მოდი ესე და ეგ აუშვი მე. კარგი, მოდი. იმდენი ვიძახე, მოდი რომ მოვიდა და ამაზე ცალკე ვილაპარაკებ. კარგი, ვინ მოვიდა და რატო მოვიდა მაგაზე? შემდეგ ჩართვაში ვისაუბროთ და შემდეგ ჩართვაში ასევე ვისაუბრებთ იმაზე, თუ სად ხვდებით ახალ 2020 წელს და ნუ თავისთავად იმ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ, რომლითაც დღეს გია სურამელაშვილი გვესტუმრა. ჩვენ ეს სტუმრა არ დაიდარდოს და წინა საახალწო გადაცემას არის 2020. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები არიან გია სურამელაშვილი და ჯიმი მაკაცარია. საინტერესო სიახლეებით სულ რამოდენიმე წუთში შემოგიერთდებით. ახლა კი სიმღერა მოდი და მცირე სარეკლამო რგოლი, რომელსაც ერთად მოვისმენთ.